დღის წინ ხელი მოეწერა მშვიდობის შესახებ ხელშეკრულებას სომხეთ-აზერბაიჯანს შორის, რომლის ფასილიტატორიც იყო რუსეთის ფედერაცია. ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ რეზი ქოიავა შემოგვერთდება. რეზი, უპირველეს ყოვლისა, მოდი მოკლე ძალიან ვთქვათ, თუ რას გულისხმობს ეს ხელშეკრულება და რატომ შეიძლება ვთქვათ, რომ ის განსხვავდება წინა შეთანხმებებისგან, ომის ბრძოლის შეწყვეტასთან დაკავშირებით, და რატო შეიძლება უწოდოთ უკვე აი ამ ხელშეკრულებას ომის დასასრული? ხო, ხელშეკრულებაში რამდენიმე პუნქტია, სულ 9 პუნქტია, რამდენიმე მათგანია მნიშვნელოვანი, რომ აზერბაიჯანს უბრუნდება ის ტერიტორიები, რომელიც 1991 წლამდე არ შედიოდა მთიანი ყარაბაღის ავტონომიურ ოლქში, მაგრამ ამას გარდა ის იკავებს იმ ტერიტორიებსაც, რომელიც მან საბრძოლო მოქმედებების შედეგად დაიკავა ამ ყარაბაღის მეორე ომის დროს, ანუ მის ხელში რჩება შუშა, მის ხელში რჩება ხადროტი და სხვა მიწებიც. ამავდროულად დარჩენილ ტერიტორიაზე განთავსდება რუსული სამშვიდობო მისია, ისინი გააკონტროლებენ ლაჩინის დერეფანსაც, რომელზეც გზის გაყვანის, ასე ვთქვათ, პარამეტრები 3 წლის შემდეგ უნდა შეთანხმდეს და შემდეგ უნდა დაიწყოს ის გზის გაყვანა. სამშვიდობო მისია განთავსდება 5 წლით, თუმცა შეიძლება გაგრძელდეს მისი მოქმედებისა და კიდევ 5 წლის განმავლობაში ორივე მხარის თანხმობის შემთხვევაში. სტატუსის შესახებ არაფერი არ არის ჯერჯერობით ხელშეკრულებაში ნათქვამი. სავარაუდოდ ამის მიზეზი იყო ის, რომ ცხადია, ეს ისეთი მნიშვნელოვანი პუნქტია, რომ ეს შემთხვევით არ გამორჩებოდა. სავარაუდოდ ამის მიზეზი იყო ის, რომ ხელშეკრულება გაეტანათ ორივე ქვეყანაში, განსაკუთრებით კი სომხეთში, სადაც ცხადი იყო, რომ მოლაპარაკებების შედეგად სტატუსი არ იქნებოდა, მთიანი ყარაბაღის სტატუსი არ იქნებოდა სომხეთისთვის სასარგებლოდ გადაწყვეტილი და ეს კიდევ უფრო მეტ ნებათაღელვას გამოიწვევდა, რასაც ჩვენ ისედაც ვადევნებდით თვალყურს ერევანში. პლუს დამატებით უნდა ითქვას, რომ აზერბაიჯანმა მიიღო სატრანსპორტო დერეფანი თავის ექსკლავ ნახიჭევანამდეც. კი ბატონო, და სწორედ აი ეს სამშვიდობოების შემოსვლა შეიძლება იყოს ის ფუნდამენტური განსხვავება წინა შეთანხმებებთან. ხო, შეიძლება ითქვას, ასეც იყოს. რამაც შეცვალა კიდევაც სურათი თლიანად. Ну, რეალურად შეიქმნა ესეთი ვითარება, რომ აზერბაიჯანმა მიაღწია დასახულ მიზნებს, მან დაიბრუნა, ასე ვთქვათ, დაკარგული ტერიტორიების 2/3. ამავდროულად სომხეთსაც უკვე სხვა გამოსავალი რეალურად არ ჰქონდა, იგი იყო კატასტროფის პირას. აზერბაიჯანული ძალები უკვე იყვნენ სტეფანაკერტთან და სავარაუდოდ უახლოეს კვირეებში მასაც აიღებდნენ. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ ის ვითარება, რაც ახლა რეგიონში შეიქმნა, ალბათ არის საბოლოო და შეიძლება უახლოესი ათწლეულები იგი არ შეიცვალოს. კი ბატონო, და მოდი მაინც მოკლედ მოუხაზოთ, თუ როგორ იცვლება სურათი რეგიონში, კავკასიის რეგიონის გულისხმობ ამ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილების საფუძველზე. შეიძლება ითქვას, რომ აზერბაიჯანი გახდა წამყვანი სამხედრო ძალა რეგიონში, მან სამხედრო ძალის საშუალებით, ასე ვთქვათ, დაიბრუნა სამხრეთ კავკასიის სახელმწიფოებში. სამხრეთ კავკასიის სახელმწიფოებში მან სამხედრო ძალით დაიბრუნა თავისი ტერიტორიები. ამავდროულად პარალელურად უნდა ითქვას, რომ რუსეთმაც აჩვენა, რომ გარე ძალებს შორის ის მთავარი მოთამაშე ამ რეგიონში, მას დამოუკიდებლად შეუძლია გადაწყვიტოს ასეთი რთული საკითხები, ასე ვთქვათ, შეაჩეროს ომი. იგი ამ შემთხვევაში არ უხელმძღვანელია მინსკის ჯგუფის ფორმატში, მას არ გაუკეთებია რაღაც დიდი გეოპოლიტიკური გარიგებები, ვთქვათ, თურქეთთან ან დასავლეთთან, არამედ ერთპიროვნულად მიიღო, ასე ვთქვათ, მსგავსი გადაწყვეტილება და სავარაუდოდ, ასე ვთქვათ, თავისი ბერკეტები გამოიყენა ორივე მხარეზე, რომ ისინი საბოლოო ხელშეკრულებამდე მიეყვანა. დარჩება თურქეთი. ხო, თურქეთი, რომელიც ასევე ახალი მოთამაშეა რეგიონში, უშუალოდ თუ დავაკვირდებით ერდოღანის თურქეთს, ბოლო წლებში თურქეთი ძალიან აქტიურად ერთვება ყველა, ასე ვთქვათ, რეგიონულ კონფლიქტში. მისთვის განსაკუთრებული ინტერესი სფეროს მაინც წარმოადგენდა ახლო აღმოსავლეთი და ხმელთაშუა ზღვის რეგიონი, მაგრამ მთიანი ყარაბაღის კონფლიქტისთან ერთად შეიძლება ითქვას, რომ მან კავკასიაშიც დაიწყო, ასე ვთქვათ, აქტიური ქმედებების განხორციელება. მან გამოიყარა თავისი პოზიცია, როგორც აზერბაიჯანის სტრატეგიულმა და უახლოესმა მოკავშირემ, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ თურქეთი, ასე ვთქვათ, ძალზე ძლიერად არის წარმოდგენილი მაინც ამ რეგიონში. თუმცა შესაძლოა მისი მცდელობები კიდევ იხილოს უფრო გაძლიერებისკენ, მისი პოზიციების გაძლიერებისკენ. ამას ცოდე ამას განსაზღვრავს ის, თუ როგორ წარმატებას მიაღწევს იგი მისთვის უფრო მნიშვნელოვან რეგიონებში, რომლებიც ახლო აღმოსავლეთ და ხმელთაშუა ზღვის სანაპირო. კი ბატონო, რეზი, მოდი დავუტოვოთ შენი სიუჟეტი მაყურებელს, რეზი ქოიავას სიუჟეტს დაკითხავთ, სადაც სწორედ აი ამ კონფლიქტის ისტორიაზე იქნება მოთხრობილი. ამ ფონზე მრავლადაა კომენტარები და სტატიები, თუმცა მათი უმრავლესობა უშუალოდ სექტემბრის ესკალაციას ეხება. ამასთან იგი პირველი ნამდვილად არ არის. 2020 წლის ზაფხულში ჩვენ თვალს ვადევნებდით წვავე შეტაკებებს სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვრის მიდამოებში მთიანი ყარაბაღიდან 300 კილომეტრის დაშორებით. ადრეც ხარეები ვერ აღწევდნენ რა შედეგებს მოლაპარაკებათ მაგიდასთან, ერთმანეთს ბრძოლის ველზე ცდიდნენ. ასე იყო 2008 წლის მარტში, 2010 წლის ივნისში, 2014 წლის ნოემბერში, 2015 წლის დეკემბერში, 2016 წლის აპრილსა და 2018 წლის ზაფხულში. ძალის ფაქტორის გამოყენების მასშტაბი იზრდებოდა. თუ ადრე იგი მოლაპარაკებების დროს დამხმარე საშუალება იყო, ახლა როგორც ჩანს, ძირითადად ჩამოყალიბდა.
მთიანი ყარაბაღის ირგვლივ კონფლიქტი ერთ-ერთი პირველი იყო ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე. დიდწილად იგი საბჭოთა კავშირის მომავალი დაშლის მაცნეს წარმოადგენდა. სამ ათწლეულზე მეტი ხნის განმავლობაში კი ერთი ქვეყნის შიგნით არსებული თემის და რესპუბლიკების დაპირისპირებიდან ხანგრძლივადიან საერთაშორისო კონფლიქტად გადაიქცა დარეგულირების ცხადი პერსპექტივების გარეშე. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ორი ახალი დამოუკიდებელი სახელმწიფო, სომხეთი და აზერბაიჯანი, სამხედრო პოლიტიკურ დაპირისპირებაში აღმოჩნდა ჩართული. დღემდე მათ შორის არ არსებობს დიპლომატიური ურთიერთობა, სრულფასოვანი ეკონომიკური კავშირები, საზღვრები ჩაკეტილია, ხოლო საინფორმაციო სივრცეში ისინი ერთმანეთს ეგზისტენციალურ მტრებად წარმოაჩენენ. სომხეთსა და აზერბაიჯანში დღეს მიღებულია კონფლიქტზე, როგორც მრავალსაუკუნოვან ტრობაზე საუბარი. ამ თემაზე იცავენ დისერტაციებს, იწერება მოცულობითი მონოგრაფიები და სტატიები. თუმცა თუ თანამედროვე მთიანი ყარაბაღის კონფლიქტს ორი ეროვნული სახელმწიფოს დაპირისპირებად განვიხილავთ, მაშინ სწორი იქნება მისი ფესვები იმ ეპოქაში მოუძებნოთ, როდესაც კავკასიის რეგიონში ნაციონალისტური დისკურსი შევიდა. ანუ საუბარია 19 საუკუნის ბოლო პერიოდზე. სწორედ მაშინ იწყება დავები ამა თუ იმ ეროვნული ჯგუფის ისტორიული ტერიტორიების საზღვრებზე. ამასთან ნაციონალიზაციის პროცესი ერთაქტიან ქმედებას არ წარმოადგენდა. ქალაქები ბაქო და შუშა აზერბაიჯანული და სომხური ეროვნული საქმის ამბიციების დამცველთა შორის ბრძოლის არენად იქცა. მნიშვნელოვანი როლი ნაციონალისტური დისკურსის გამყარებაში უპირველეს ყოვლისა კავკასიის რეგიონში ერის სახელმწიფოების მშენებლობის პირველმა გამოცდილებამ და მომდენო საბჭოთა 70-წლიანმა პერიოდმა ითამაშა. სწორედ საბჭოთა ხელისუფლებამ ჩაატარა მიწების გენერალური გამიჯვნა სამხრეთ კავკასიაში, განსაზღვრა რესპუბლიკებს შორის საზღვრები, რომლებიც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ სახელმწიფოთა შორის მიჯნევად იქცა, და შექმნა სახელმწიფოებრიობის პრედიკატები. საბჭოთა დროს პარტიულ სამეურნეო ნომენკლატურის სისტემის, ასევე საგანმანათლებლო პროექტების გავლით მოხდა ეროვნული ელიტების მომზადება, რომელთაც საბოლოოდ სომხეთი და აზერბაიჯანი სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისკენ წაიყვანეს. თუმცა პრობლემა იმაში არ იყო, რომ საბჭოთა გენერალური გამიჯვნა 1920-იანი წლების რეალიებს ეფუძნებოდა, როგორც საერთაშორისოს, ასევე შიდა კავკასიურს. სისხლიანი ეთნიკური კონფლიქტების პირობებში საგარეო ჩარევის ელემენტით ბოლშევიკებმა სომხურ და აზერბაიჯანულ საზოგადოებებს უნივერსალისტური გამაერთიანებელი იდეა ინტერნაციონალიზმის შესთავაზეს, რომელიც 1918-1920-იანი წლების პირველი ეროვნული რესპუბლიკების მთელს გამოცდილებას მათი უკიდურესი ეთნოცენტრიზმით და ნაციონალისტური მიუყვებლობით უარყოფდა. მათ ნაცვლად კი მოვიდა საბჭოთა სახელმწიფოს მოდელი, რომელსაც ცნობილი ამერიკელი ისტორიკოსი იორის ლეოსკინი კომუნალურ ბინად მოიხსენიებდა, სადაც ცალკეული დიდი ოთახები მოკავშირე რესპუბლიკებს, ხოლო პატარა კუთხეები ავტონომიებს ეკუთვნოდათ. შედეგად მოხდა კომუნიზმის ნელი, თუმცა ეტაპობრივი ნაციონალიზაცია და ტერიტორიების განუყოფელ და უპირობო ეთნიკურ საკუთრებად გადაქცევა. აკადემიურ და პოპულარულ ლიტერატურაში მიღებულია ყარაბაღის ვულკანის გაღვიძების თარიღად 1988 წლის თებერვლის მიჩნევა, როდესაც მთიანი ყარაბაღის ავტონომიური მხარის სამხარეო საბჭომ ძალაუფლების მოკავშირე ორგანოებს და საბჭოთა კავშირის ორი რესპუბლიკის ძალაუფლების ორგანოებს საკუთარი სტატუსის ცვლილება ურჩია საბჭოთა აზერბაიჯანიდან გამოსვლის და საბჭოთა სომხეთში შესვლის სახით. თუმცა ასეთი წარმოდგენა კორექტული არ არის. 1988 წელს ფართო საზოგადოება მხოლოდ აისბერგის ზედა ნაწილი იხილა. თუმცა ბევრი რამ იყო დამალული წყლის ქვემოთ. ჯერ კიდევ 1940-იანი წლების შუა პერიოდიდან საბჭოთა ხელისუფლების მიმართ იგზავნებოდა მიმართვები, მოთხოვნები და პროექტები მთიანი ყარაბაღის ავტონომიური მხარის სომხეთისადმი შეერთების მოთხოვნით. 1945 წლის ნოემბერში სომხეთის კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველმა მდივანმა გრიგორი აროთინევმა შესაბამისი წინადადებით ძალაუფლების ორგანოებს მიმართა. აზერბაიჯანის კომპარტიის ხელმძღვანელმა მირჯაფარ ბაგიროვმა კი კონტრწინადება შეიტანა. მთიანი ყარაბაღის შემადგენლობაში არსებული შუშას რაიონის სამ სომხურ რეგიონთან ერთად, სადაც უმრავლესობას აზერბაიჯანელები წარმოადგენდნენ, აზერბაიჯანის შემადგენლობაში შესულიყო. 1960-იანი წლების დასაწყისიდან ეს საკითხები აქტიურად განიხილებოდა დისიდენტურ წრეებშიც, რაც ხელს არ უშლიდა პროტესტის გამოხატვის ლოიალისტურ ფორმებსაც. პერესტროიკის პერიოდში საბჭოთა სახელმწიფოს დასუსტებამ, ასევე ცენტრის უუნარობამ სისტემურად გადაიჭრა ეთნიკური წინააღმდეგობები, მოსკოვის მონოპოლიის დაკარგვა გამოიწვია როგორც ისტორიის, ასევე აქტუალური დღის წესრიგის ინტერპრეტაციაზე. ამ ეტაპზე შეგვიძლია ყარაბაღის კონფლიქტის გადაჭრის მხოლოდ ერთი სერიოზული მცდელობა გავიხსენოთ. ავტონომიის პრობლემის ცენტრიდან მართვის მექანიზმის შექმნა. ეს გამოცდილება ისტორიაში განსაკუთრებული მართულობის კომიტეტის სახელით შევიდა, თუმცა იგი წარუმატებელი გამოდგა. უპირველეს ყოვლისა სტრუქტურა მხოლოდ 1988 წლის ბოლოს გაჩნდა, ანუ პოგრომების სერიის და სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ეგრეთ წოდებული მოსახლეობის გაცვლის დაწყების შემდეგ. მეორე მხრივ მისი უფლებამოსილება მუდმივ კორექციას განიცდიდა. კომიტეტი რეალურად დამოუკიდებელ ინსტიტუტად განსაკუთრებული უფლებამოსილებით ვერ იქცა, რომელიც მას ჯერ კიდევ ერთი სახელმწიფოს ორი რესპუბლიკის დაპირისპირებაზე მაღლა დგომის საშუალებას მისცემდა. შედეგად უკვე საბჭოთა კავშირის დაისის დროს მთიანი ყარაბაღის ავტონომიური რაიონის და შაუმიანის რაიონის სომხებმა მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკა გამოაცხადეს, ხოლო აზერბაიჯანის ძალაუფლების ორგანოებმა მისი ავტონომია გააუქმეს. საბჭოთა წვლილის შეტანა კონფლიქტის დარეგულირებაში ყოფილმა დისიდენტებმა სცადეს. 1988 წელს დაპირისპირების ადრეულ ეტაპზე აკადემიკოს ანდრეი სახაროვის ჯგუფმა ორი კავკასიური რესპუბლიკის ტერიტორიული გაყოფის გეგმა წარმოადგინა.
თუმცა სახაროვის იდეები სერიოზული განხილვის საგნად არ იქცა. საბჭოთა კავშირის დაშლასთან ერთად კი ეთნოპოლიტიკური კონფლიქტი საერთაშორისოდ გადაიქცა. 1991, 1994 წლების სომხურ-აზერბაიჯანულმა შეიარაღებულმა კონფლიქტმა ერთი პრინციპულად მნიშვნელოვანი რამ აჩვენა. თავად მხარეები კომპრომისებისთვის მზად არ არიან. კონფლიქტის გადაჭრა მათ მიერ მოწინააღმდეგეზე გამარჯვებად და საკუთარი მაქსიმალისტური გეგმების რეალიზაციად განიხილება. ერთი მხარისთვის ეს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაა, ხოლო მეორესთვის ყარაბაღელი სომხების თვითგამორკვევა. ამ მიდგომებით თავად ღირებულებას მიწა წარმოადგენს და არა მოსახლეობა, რომელიც ამ მიწაზე ცხოვრობს. ამან კი მრავალი წლით განსაზღვრა კონფლიქტის დარეგულირების ალგორითმი. დღეს მედიატორებს, რომელთაც მშვიდობას ვერ მიაღწიეს, ორივე მხარე აკრიტიკებს. თუმცა მათი გავლენა ეფექტური იქნება მხოლოდ მაშინ, როდესაც დაპირისპირებული მხარეები ურთიერთდათმობებისთვის მზაობას აჩვენებენ. კონფლიქტის უნიკალურობას რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს. უპირველეს ყოვლისა აქ ყოფილმა ავტონომიამ, რომელიც ყოფილ მოკავშირე რესპუბლიკას გამოიყო, კონტროლის ქვეშ არა მხოლოდ საბჭოთა საზღვრებში საკუთარი წარმონაქმნის დიდი ნაწილი, არამედ მოსაზღვრე ტერიტორიებიც აიყვანა. კონფლიქტის შედეგად დაკავებული ამ მიწების დიდი ნაწილი მთიანი და მეჩხრად დასახლებულია, თუმცა სტრატეგიულად ისინი ძალიან მნიშვნელოვანია. ლაჩინის დერეფანი მთიან ყარაბაღს სომხეთთან აკავშირებს, ხოლო ამ ტერიტორიების ჩრდილოეთ ნაწილში არაღიარებული წარმონაქმნის წყლის რესურსების სათავეა. ასეთმა პოლიტიკურ-გეოგრაფიულმა კონფიგურაციამ მოლაპარაკებების თემატიკა განსაზღვრა. იგი სამ საბაზისო სიუჟეტს მოიცავს: მთიანი ყარაბაღის სტატუსის განსაზღვრა, მისი მოსაზღვრე აზერბაიჯანული ტერიტორიების დეოკუპაციის საკითხი და უსაფრთხოების დერეფნის შექმნა სომხეთთან. საკვანძო განსხვავებები და დავები მათი თანმიმდევრულობის და ამ ამოცანების იმპლემენტაციის სინქრონულობის ირგვლივ, ასევე დერეფნის ზომასთან დაკავშირებით წარმოიქმნება. ბაქო ტრადიციულად ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასა და ოკუპირებული ტერიტორიების გათავისუფლებაზე აპელირებდა და კონფლიქტის მთავარ მიზეზად სომხურ თავდასხმით საგარეო პოლიტიკას მიიჩნევდა. ერევანი კი ყურადღებას აზერბაიჯანში სომხური უმცირესობის უფლებების დაცვის პრობლემაზე, ყარაბაღელი სომხების თვითგამორკვევის აუცილებლობასა და უსაფრთხოების გარანტიებზე ამახვილებდა. მეორე მხრივ, ყარაბაღში ცეცხლის უვადო შეწყვეტის ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ არ ყოფილა სამშვიდობო ოპერაცია, რასაც ბევრი ყარაბაღის კონფლიქტის გაყინვის შეუძლებლობის მთავარ მიზეზად ასახელებს. მშვიდობის ყოფილების არარსებობის გამო იქ ათეულობით წლების განმავლობაში მოლაპარაკებებს მუდმივი ინციდენტები და სამხედრო ესკალაციები ანაცვლებდა. მესამე მხრივ, მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის დარეგულირების პროცესში დასავლეთის და რუსეთის პოზიციები ერთმანეთისგან ძლიერ არ განსხვავდება, რაზეც სამხედრო ესკალაციის მეხუთე დღეს, 2020 წლის 1 ოქტომბერს, დონალდ ტრამპის, ემანუელ მაკრონის და ვლადიმერ პუტინის საერთო განცხადება მიუთითებს. 1994 წელს მშვიდობის დამყარებას და 2020 წლის სექტემბერში მის ყველაზე მასშტაბურ დარღვევას შორის პერიოდში კონფლიქტის მხარეებს რამდენიმე სამშვიდობო გეგმა შესთავაზეს. 1997 წლის ივლისში წარმოდგენილი იყო ერთპაკეტიანი გეგმა. კონფლიქტის მოგვარება ერთ პაკეტში მთიანი ყარაბაღის ახალი სტატუსის განსაზღვრით, დეოკუპაციით და უსაფრთხოების დერეფნის ფორმირებით. დოკუმენტი მკაცრად კონფიდენციალურ ხასიათს ატარებდა და ოფიციალურად მხოლოდ 2001 წლის თებერვალში გამოქვეყნდა. მაშინ იგი ბაქოსთვის მიუღებელი აღმოჩნდა, რადგანაც გეგმა მათ დარეგულირების პროცესის გაწელვის მექანიზმად მიაჩნდათ. შედეგად, 5 თვის შემდეგ ეტაპობრივი გეგმა გამოჩნდა. თუმცა უკვე სომხეთის პრეზიდენტმა ლევონტერ პეტროსიანმა ვერ მოახერხა მომხრეების დარწმუნება დარეგულირების ამ გეგმის მხარდაჭერაში. ერევანი და სტეპანაკერტი დააფრთხო ყარაბაღის სტატუსის საკითხის მოგვარების გადაწევა მას შემდეგ, რაც სომხური ფორმირებები ყოფილი ავტონომიის მოსაზღვრე რაიონებს დატოვებდნენ. დისკუსიამ ეტაპობრივი გეგმის შესახებ მათ შორის ტერ პეტროსიანის გადადგომა გამოიწვია და აჩვენა. დარეგულირების ნებისმიერი პროექტი შეიძლება ეროვნული ელიტების და საზოგადოების მხრიდან მათი მიუღებლობის გამო ჩავარდეს. სომხეთის პირველი პრეზიდენტის ძალაუფლებაში დაბრუნების მცდელობები 10 წლის შემდეგ წარუმატებლად დასრულდა. ყარაბაღის საკითხი მისი მოწინააღმდეგეების ხელში ძლიერ არგუმენტად იქცა. 1998 წლის ნოემბერში წარმოადგინეს საერთო სახელმწიფოს პროექტი. დოკუმენტის პირველ ნაწილში შემოთავაზებული იყო მსგავსი ფორმულა. მთიანი ყარაბაღი არის სახელმწიფოებრივი და ტერიტორიული წარმონაქმნი რესპუბლიკის ფორმატში, რომელიც აზერბაიჯანთან მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში საერთო სახელმწიფოს ქმნის. მთიანი ყარაბაღის მოქალაქეების პიროვნების დასადასტურებლად აქვთ აზერბაიჯანის პასპორტის სპეციალური შტამპით მთიანი ყარაბაღი. თუმცა არც ეს იდეები აღმოჩნდა ქმედითი. თანამდებობის დატოვება უკვე აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრად ტოფიკ ზულფიგაროვს მოუწია. მნიშვნელოვანია ახსენოთ კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ცნობილმა ამერიკელმა პოლიტოლოგმა და დიპლომატმა პოლ გობლმა შეიმუშავა. 1992 წელს მან წამოაყენა ტერიტორიების გაცვლის იდეა, რომელიც სტატიაში როგორ გაუმკლავდეთ მთიანი ყარაბაღის კრიზისს აღწერა. გეგმის მიხედვით ერევნისთვის უნდა გადაეცათ ყარაბაღის ტერიტორია აზერბაიჯანისთვის სომხური ტერიტორიის გადაცემის სანაცვლოდ, რომელიც მას ექსკლავ ნახიჭევანთან დააკავშირებდა. ოფიციალურად ამ პროექტმა მხარდაჭერა ვერ მიიღო, თუმცა სომხეთის პრეზიდენტ რობერტ კოჩარიანის ოპონენტები დღემდე მას ამ საკითხზე მოლაპარაკებების წარმოებასა და გობლის იდეების მიღების მზაობაში ადანაშაულებენ. და ბოლოს, 2007 წლის ნოემბერში შემუშავებული იქნა ეგრეთ წოდებული მადრიდის პრინციპები, რომელიც კონფლიქტის გადაჭრის ძირითად ხედვებს მოიცავს.
2009 წლის ნოემბერში გამოქვეყნდა საბაზისო პრინციპების განახლებული ვარიანტი, სადაც ეუთოს მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარე ქვეყნები კონფლიქტის მხარეებს შეთანხმების მიღწევისკენ მოუწოდებდნენ. თუმცა მთელი ამ დროის განმავლობაში კონფლიქტის მხარეებს მინიმალური ნაბიჯებიც კი არ გადაუდგამთ არსებული პარამეტრების იმპლემენტაციისთვის. შესაბამისად, ეგრეთ წოდებული მადრიდის პრინციპები რიტორიკულ ფიგურად რჩება და არ ამშვიდობის მიღწევის მოქმედ ალგორითმად. Документы შინაგანად წინააღმდეგობრივია. Ერთი მხრივ პრინციპები აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობიდან ამოდიან, ხოლო მეორე მხრივ მხარეებს ყარაბაღის შუალედურ სტატუსს და მისი მდგომარეობის განსაზღვრას იურიდიულად სავალდებულო სახალხო ნების გამოხატვის გზით სთავაზობენ. ნათელი არ არის, როგორ თანხმედრაში ერთმანეთთან აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობა და მთიანი ყარაბაღის გარანტირებული კავშირი სომხეთთან ლაჩინის დერეფნის გავლით. Ამასთან დოკუმენტში დეტალურად არ არის გაწერილი სახალხო ნების გამოხატვის, დევნილების დაბრუნების, საერთაშორისო მშვიდობის ყოფილების განთავსების მექანიზმები. კომპრომისების საერთო მონახაზს კონკრეტული შინაარსით დატვირთვა სჭირდებოდა. 11 წლის მანძილზე ეს ვერ მოხერხდა.